გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ყველას და მინდა ისევ შემოგთავაზოთ ერთი გაშლა, მაგრამ დღეს გაშლა იქნება ცოტა სხვაგვარი. გაშლა იქნება დასათაურები თუ რისი თქმა სურს ეხლა თქვენთვის, თქვენს მიცვალებული სურს, ანუ ჩაიფიქრეთ ადამიანმა, რომელმაც ძალიან დაგწყვიტათ გული ცხოვრებაში თავის ამ ქვეყნიდან წასვლით. ეს შესაძლებელია იყოს ადამიანი სისხლით ნათესავი და შესაძლებელია უბრალოდ ადამიანთან ჰქონდათ ძალიან ახლო ურთიერთობა, ძალიან ახლო კავშირი და ძალიან ძვირფასი იყო ეს ადამიანი თქვენთვის, რომელმაც გული დაგწყვიტათ და სწორედ ამ ადამიანის ენერგიები მინდა წავიკითხო, თუ რისი გადმოცემა უნდა ეხლა ამ ადამიანს თქვენთვის. როგორც უკვე იცით, მიუხედავად იმისა, რომ ახლობლები გვტოვებენ, ჩვენი ცხოვრებიდან მიდიან, ისინი თვალყურს გვადევნებენ, ჩვენ ფარველად იქცევიან და ძალიან ხშირად გქონიათ ალბათ იმის განცდები, როდესაც ადამიანი თქვენს გვერდით არის და გფარველობთ. მე ზოგადად არ მიყვარს ამ თემაზე გაშლა და თავს ვარიდებ ყოველთვის, მაგრამ საზოგადოებას უნდა მრავალფეროვნება და ამიტომ გადავწყვიტე მეც გაგიკეთოთ გაშლა ამ თემასთან დაკავშირებით. ეხლა მეც გამახსენდა ადამიანები, რომლებიც ჩემთვის ძვირფასები იყვნენ და ამ ქვეყნიდან წავიდნენ. და გული ძალიან მადგინეს და ცოტა ენერგიები დამეძაბა. მე გთავაზობთ ისევ გაშლა 3 ვარიანტად, თქვენ ჩაიფიქრეთ ციფრი 1-დან 3-მდე. ჩაიფიქრეთ 1-დან 3-მდე ციფრი და ასევე ჩაიფიქრეთ თქვენთვის ძვირფასი ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნად აღარ არის და რას გაფრთხილეთ ადამიანი, რა ინფორმაციის მოცემა უნდა თქვენთვის. მე წავიკითხავთ დასტის ენერგიებს ამ ადამიანთან კავშირში თქვენთან მიმართებაზე. და მათთვის ვინ ჩაიფიქრა ციფრი 1. მინდა გითხრათ პირველ რიგში, რომ ადამიანისთვის ძვირფასი ხართ, ადამიანი თვალყურს გადევნეთ და ადამიანი შესაძლებელია ითქვას თქვენ გფარველობს. მაშინ, როდესაც ძალიან გჭირდებათ მფარველობა, შესაძლებელია იწამოთ, რომ ეს ამ ადამიანის სული თქვენთან არის, თქვენ გფარველობს და თქვენ დაცვას ცდილობს და თუ როდესმე სითბოს იგრძნობთ, დაცვას იგრძნობთ მაშინ, როდესაც დაცვა ყველაზე მეტად გჭირდებათ, ამ მომენტში იგრძნობთ დაცვას ენერგეტიკას, რომელიც თქვენს გარშემო არ არსებობს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის შესაძლებელია ეს იყოს იმ ადამიანის სული, რომელიც თქვენთან ახლო კავშირში იყო. ადამიანი გიცავთ და კიდევ რისი თქმა უნდა მის სულს. შესაძლებელია სიყვარული შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, ან ახალი შემოსული სიყვარულია თქვენ ცხოვრებაში, ან კიდევ მალე შემოვა თქვენ ცხოვრებაში სიყვარული და მინდა გითხრათ სიყვარული, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოვა, სწორედ ეს სიყვარული ამ ადამიანისგან გზავნილი იყოს თქვენ ცხოვრებაში. ანუ ადამიანი გეუბნებათ სიყვარული, რომელიც თქვენ ცხოვრებაში შემოდის, ეს თქვენთვის სწორი არჩევანია. აქ შესაძლებელია ყველასთან არა მეგობრებოც, მაგრამ ზოგიერთებთან გარდაცვლილი ადამიანი, ფორმიანი ადამიანიც ყოფილიყო, ადამიანი, რომელიც რაღაც ფორმას ატარებდა.
აი სწორედ ეს უნდა თქვენთვის არკნებს გადმოეცა. მე კი ამით და მშვიდობებით პირველ ვარიანტს და გადავალ მათთან, ვინც ჩაიფიქრა ციფრი 2. რისი თქმა სურს ეხლა ადამიანს თქვენთვის, რომელიც თქვენს გვერდით აღარ იმყოფება და სამწუხაროდ ამ ქვეყნიდან წავიდა. რას გეუბნებათ მისი სული? შესაძლებელია აქ ადამიანი იყოს ცუდად. ადამიანი იყოს ცუდად და გეუბნებიან, რომ თქვენი ჯანმრთელობა მალე დასტაბილურდება. თუ რაღაც ცუდზე გაქვთ მიდრეკილება, ეს შესაძლებელია იყოს სასმელი, შესაძლებელია იყოს ნებისმიერი ცუდი, რაც ცუდ გავლენას ახდენს საზოგადოებასთან ადამიანზე, როგორც სასმელი, როგორც ნარკოტიკი, არ მინდა ყველაფერი ჩამოვთვალო და ყველაფერი განვიხილო, ყველა ნებისმიერი სასმელი, სიგარეტი, წამალი, ნარკოტიკი, ასეთ ცუდი რაც კი შეიძლება ცხოვრებაში იყოს ადამიანის ცხოვრებაზე, ადამიანის ჯანმრთელობაზე ცუდს გავლენას ახდენდეს, გეუბნებიან, გაფრთხილებენ, რომ ნუ დაიზარალებთ ჯანმრთელობას, რადგან შესაძლებელია ეს საბედისწრო აღმოჩნდეს. და თუ თქვენ არ ხართ მიჯაჭვული რაიმე ცუდზე, მაშინ და ისე ცუდად გრძნობთ თავს, ანუ რამე პრობლემა გაქვთ ცხოვრებისეული, მაშინ მინდა გითხრათ, რომ თქვენთვის თქვენი საყვარელი ადამიანის სული გეუბნებათ, რომ თქვენი ჯანმრთელობა, თქვენი პრობლემები მალე დასტაბილურდება. ეს ზოგადად შესაძლებელია იყოს მიჯაჭვულობა თამაშებზე, რომელსაც წარმატება არ მოაქვს და შესაძლებელია ცუდ გზაზე იდგეთ. ეს ცუდი მიჯაჭვულობა არის ძალიან ბევრი სახის, მეგობრებო, უბრალოდ ახლა არ მინდა ინტერნეტში გავაჟღერო ეს ყველაფერი, მაგრამ მე მოგეცით მაგალითი, სასმელი, ნარკოტიკი, წამალი, თამაში, არასწორი, რაც საზოგადოების ბევრ ნაწილს არასწორად მიაჩნია, აი ასეთ რაღაცებზე მიჯაჭვულობა. და თუ ადამიანი უბრალოდ ავადმყოფობაზეა მიჯაჭვული, მალე წავა თქვენი ცხოვრებიდან. თუ ფინანსების პრობლემაა, გეუბნებიან, რომ ფინანსების პრობლემაც მალე დასტაბილურდება თქვენ ცხოვრებაში და ნუ მოეცემით ბევრ ფიქრს, ბევრ სტრესს და ნუ მიეჯაჭვებით ფიქრებზე და ნუ მიცემთ უფლებას ცხოვრებისეულ გზებს ჩაგაგდოთ მიზაჭვულობაში და სტრესში, რადგან ისინი თქვენს გვერდით არიან და ცდილობენ გეხმარებიან მდგომარეობის დასტაბილურებაში და მათთვის ვინც ჩაიფიქრა ციფრი 3. რისი თქმა უნდა ეხლა თქვენთვის თქვენი საყვარელი ადამიანი, გარდაცვლილი ადამიანის სულს რა მინიშნებას მოგცემთ და რას გაფრთხილებთ ის? ადამიანი გეუბნებათ, რომ თქვენი პრობლემა მალე გადიჭრება თუ ეხლა ბევრი ადამიანი შესაძლებელია მეგობრებო იმყოფდეს გამოკეტილ სივრცეში, ვერ ახერხებს გარეთ გასვლას. ზოგი ადამიანი შესაძლებელია ენცემული იყოს სტრესსა, სიყვარულო სფეროზე, ნებისმიერ პრობლემაზე. რამოდენიმე პროცენტისთვის დაფიქსირდება ციხეც და მაღალი ძალები კი არა, არამედ თქვენი მიცვალებული სული თქვენ გეუბნებათ, რომ მალე გამოხვალთ ამ მდგომარეობიდან.
თუ რამე საბუთების პრობლემაა მოგვარდება, ეს საბუთები იზემებს სამართლიანობა დაფიქსირდა სამართლიანობა მართლმსაჯულება, ანუ ბევრთან დაფიქსირდება ჩაკეტილი სივრცე როგორც ციხე. ადამიანი გამოვა ჩაკეტილი სფეროდან და დაუბრუნდება სწორ გზას, სწორ მიმართულებას, ადრინდელ ცხოვრებას. აი ამას გეუბნებიან თქვენი ადამიანის სულები, იმ ადამიანის სული, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ წარსულში, მოხდა ნგრევა, მეგობრებო, ნგრევა რაღაცის, ნგრევა მრაც დაგაზარალად და უფრო მეტი წილი და მეტი პროცენტი უფრო ციხესთან კავშირში მოდის ენერგიებში. თუ ეხლა თქვენ იმყოფებით ციხეში, მინდა გითხრათ, ანუ თქვენი შესაძლებელია თქვენი ოჯახის წევრი იყოფებოდეს ციხეში და გქონდეთ ძალიან დიდი სტრესი. თქვენი მიცვალებული სულები გეხმარებიან ამ ყველაფერზე და სამართლიანობა მიიღებს გადაწყვეტილებას თქვენ სასარგებლოდ. გამოხვალთ სტრესიდან, გამოხვალთ დახურული სივრციდან, გამოვა თქვენი თუ ახლობელზეა რა თქმა უნდა ლაპარაკი, გამოვა დახურული სივრციდან და იზეიმებთ სამართლიანობა. შესაძლებელია ადამიანი იყოს არასამართლიანობის მსხვერპლი. კი მეგობრებო, ნატკენი გულის სწრაფი განვითარება შეიძლება იმაზე სწრაფად მოხდა რაღაც დაინგრა ცხოვრებაში, რასაც ასე სწრაფად არ ელოდებოდით, რამაც დაგაზარალათ უსამართლოდ, მაგრამ თუ დაზარალებული ადამიანის ცხოვრებაში იყო შეფერხებები და ვერ აღწევდა თავს არასამართლიანობას, რომელსაც ემსხვერპლა ადამიანი ფსიქოლოგიურად, აქ არკნები ამბობს და არკნები ამ შემთხვევაში თქვენი წარსული გადაცვლილი ადამიანის სულები გეუბნებიან, რომ ძალიან მალე განვითარდება სიტუაცია, გადაიჭრება პრობლემა, თუ ამდეხან არ წყდებოდა გადაჭრა და სამართლიანობა იზეიმებს აქ ამოვიდა მეორე კარტი სასამართლო და მართლმსაჯულება, სამართლიანობა, სიტუაციის აწონ-დაწონვა, სწრაფი განვითარება და სიტუაციის აწონ-დაწონვის შემდეგ სწრაფი განვითარება თქვენ ცხოვრებაში მოიტანს თავისუფლებას და თქვენი ცხოვრებიდან წავა ის ნატკენი, უსამართლოდ ნატკენი გული, რომელიც გაქვთ დღეს. კი აქ ადამიანი ყველა ვარიანტში შესაძლებელია იყოს პატიმარი, მაგრამ ეს პატიმარი იყოს უსამართლობის მსხვერპლი. შესაძლებელია ბევრი დაფიქსირდეს ბავშვური ასაკით, რომელმაც არასწორი ნაბიჯი გადადგა ისევ ბავშვური ენერგიებით და ბავშვური ენერგეტიკებით, მაგრამ მაღალი ძალებიდან თქვენი მიცვალებული სულები თქვენთან არიან, ისინი გვერდში გიდგიან, ისინი გეხმარებიან და ისინი მათგან მოდის დახმარების ენერგიები და გეუბნებიან, რომ სასამართლო პროცესი მალე განვითარდება და მალე დააღწევთ ამ ტკივილს თავს. მე კი ახლა ამით აგემშვიდობებით და თქვენ ცხოვრებაში, ყველა ცხოვრებაში, ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. რადგან მე ვმუშაობ თქვენ ცხოვრებაზე საუკეთესო ენერგიების გადმოსაცემად და დასაფიქსირებლად. მე ვცდილობთ აგარიდოთ ცუდი და თქვენ ცხოვრებაში გამოგზავნო ის ყოველივე საუკეთესო, რაც ამა თუ იმ ეტაპზე არის შესაძლებელი.